საღამო მშვიდობის მეგობრებო, მე როგორც იქნა დაგიბრუნდით თოვლიანი გურიიდან. დღეს სანამ ლექციაზე გადავართ, ძალიან დიდი მადლობა ყველა პროტესტის მონაწილეს. ერთი კვირა გავატარეთ იქ და ყოველ დღე საღამოს 9:30-დან 10:30-მდე სანამ გადაიკეტებოდა, იქიდანაც გულშემატკივრობდით. ყოველ დღე იქ ზეიმი გქონდა და პროტესტი რო გრძელდება, ეს იქაც გვამხნევებდა. არა მარტო ჩვენ, იქ ყველა ადამიანს, მათ შორის აქედან ძალიან ბევრი ადამიანი, რუსთაველის გამზირის პროტესტის მონაწილეც ძალიან ბევრი ადამიანი შტაბში მოდიოდა და იქ გვამხნევებდნენ. შინაურულად ვიგზენი თავი პირველივე დღიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაცნობი ადამიანი რუსთაველის გამზირიდან იქ დახვდა. ძალიან ბევრი არ მინდა დღეს ვისაუბრო. მინდა ვისაუბრო ძალიან მოკლედ თუ რა ვნახე ამ ერთი კვირის განმავლობაში და ასევე მინდა ვისაუბრო ძალიან ცოტა რას ვსაუბრობთ და რა გვინდა რომ გავაკეთოთ იმისათვის რომ ეს სტიქიური უბედურების შედეგები არ იყოს კატასტროფული და არ მოხდეს ის საშინელებები რაც არაერთხელ გვინახავს ჩვენ. ძალიან ბევრი რაღაცა მიტრიალებს თავში. დღეს ჩამოვედი დაახლოებით 2 საათის წინ გურიიდან, აი ჩემ არაჩვეულებრივი შტაბის წევრებთან, რომლებითაც ყველა მთელი საქართველო ამაყობს. ძალიან მარტივად დაიწყო ეს ამბავი, ღამის 3 საათზე დაიდო პოსტი, რომ გურიაში უკვე სტიქია მძვინვარებს. სტიქის მძვინვარება გამოიწვია იმად, რომ შუქები ჩაქრა ძალიან ბევრ სოფელში და ხალხმა დაიწყო რეკვა, რომ რა გვეშველება, იმიტომ რომ 3 დღეა თოვს და უკვე ვეღარ გადავადგილდებით. პირველი რაც გავიფიქრეთ, ყველა დარწმუნებული ვარ, ყველა ვინც ნახა პირველი ჯგუფი, მოხალისეების ჯგუფი გაკეთდა გურიისთვის. პირველად რაც გავიაზრეთ, ის ხო არ ხდება, რაც მოხდა რამოდენიმე ხნის წინ, თუნდაც შოუში, თუნდაც 13 ივნის, თუნდაც ნებისმიერი უამრავი ეგეთი სტიქია გვახსოვს ჩვენ. და გავიფიქრეთ ის, რომ რამე ისეთი ხო არ ხდება და იქ ხო არ უნდა ვიყოთ და რამე ხო არ შეგვიძლია. ძალიან მარტივად აეწყო პირველი დღე, სანამ ჩავიდოდით გურიაში, დადო ერთმა ჩემმა მეგობარმა პოსტი. ამ პოსტს მე მივაწერე, რომ აბა მზად ვართ 4 კაცი ერთი ჯგუფი, ანუ ერთი მანქანით. მე ნანუკა ჯორჯოლიანი შეგვეხმიანა იქვე, რომ მეც აქ ვარ და დაიწყო შეგროვება მთელი საქართველოდან ხალხმა. ჩამოვიდნენ, რა ვიცი, მეგრელები, აჭარლები, გურულები თავისთავად იქ დაგვხვდნენ. თბილისიდან, რუსთავიდან, რა ვიცი, ძალიან ბევრი ქალაქი, მთელი საქართველო იქ ვიყავით და პირველი ემოცია რაც იყო, შტაბი უნდა გაგვეხსნა, სადღაცას უნდა დავბანაკებულიყავით, რომ კოორდინაცია და მენეჯმენტი რაღაცნაირად აწყობილიყო. პირველივე დღესვე გურულები დაგვხვდნენ, როგორც შეეფერებათ გურულებს, შესაბამისად, ერთი ადამიანი უნდა გამოყო, დარწმუნებული ვარ, ეხლა მიყურებს, კორნელი ჭყონია, რომელიც ჩავედი თუ არა იმ წამიდან ტყუპებს გვეძახდნენ რა. გვერდიდან არ მომშორებია და არც მე არ მომშორები ვარ. ერთი წუთი თუ გადიოდა, სად არის კორნელი, ის მე ეძებდა, მე იმას ვეძებდი, კორნელ, ჩემი ძმა ხარ, ჩემი მაგარი ძმა ხარ. იმ ადამიანთან ერთად დავიწყეთ აი ამ შტაბის მოწყობა. პირველი რაც თვალში მეცა, ეს არის მოსული ადამიანების ემოცია, რომ აი რა მაგარია, რომ თქვენ აქ ხართ, იმიტომ რომ ვრეკავთ, არ გვეხმარებიან, ამათ იმედი არ გვაქვს და ამან კიდევ უფრო მეტი ემოცია მოგცა. ამ ემოციებთან თან აი ამ ადამიანების გაცნობა კიდე ყოველდღიური რაღაცა, ყოველწუთიერი უბრალოდ რაღაცა ცალკე ემოციებია. დავიწყეთ შტაბში უკვე პატარა მენეჯმენტის აწყობა. თავისთავად ეხა იქ Excel-ის ფაილი გაჩნდა, სადაც ვიღებთ უკვე ზარებს, მე ეს ზარების მონიტორინგი ხდებოდა, ბაზირება ხდებოდა, მე ამ ბაზაში ყოფდით, მწვანე ზონა, წითელი ზონა, თეთრი ზონა, სადაც წითელი ზონა მიხვდებოდით ალბათ რაც არის, ეს არის განსაკუთრებულად საშიში და დრო, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს იყო პაციენტები, რომლებსაც გადაადგილება უკვე მე-4 დღეა შეზღუდული ჰქონდათ, ვერც სასწრაფოს მანქანები ადიოდა, ვერც სამხედრო მანქანები ადიოდა და ვერც off-road მანქანები ადიოდნენ. იყო ერთი ვარიანტი, რომ უნდა გაეწმინდა გზა მძიმე ტექნიკის მობილიზება ფიზიკურად ვერ მოხერხდა, არ ვიცი ახლა ამის მიზეზებს მე ნამდვილად ვერ ვიტყვი. თან ამ ფიზიკურად რომ ვერ მოხერხდა, ამას კიდე ის დაემატა, რომ გავრცელდა ინფორმაცია, რომ
შეუძლებელია ყველა გზის გაწმენდა და პანიკა ადამიანებში უფრო იმატა, უფრო ხშირი ზარი შემოდიოდა და ნუ მოკლედ პირველი დღე რაღაცნაირად პირველ სოფელში რო გავედით, მივხვდი რომ სადღაცა საგანგაშო სიგნალი უნდა ჩამერთო, იმიტომ რომ ჩვენ ვინც ვიყავით იქ შეკრებილები, ჩვენ მაგას ვერ გავუკაჩავდით, ზუსტად ვიცოდით. პირველივე ღამეს, ნუ ვისაც სად შეგვეძლო დარეკვა სამეგობროში, სამეზობლოში, ავიც ყველასთან დავრეკეთ და ნუ დაიწყო მობილიზება. მანდ მივხვდით რომ უკვე რაღაცა მენეჯმენტის რაღაცა ლეველზე ავედით. ეხლა ლეველზე ასვლას რას ვეძახი რომ უკვე ინფორმაცია შემოდიოდა, უკვე პროდუქტი შემოდიოდა, ანუ ლოჯისტიკის საკითხები დაალაგებული იყო. ამ ლოჯისტიკამ ძალიან გვიშველა, იმიტომ რომ შიგნით ქალაქშივე ძალიან დიდი მობილიზება გააკეთა. პირველ დღეს რა რეისებიც გავაკეთეთ სოფლებში. თითქმის ყველა ადგილობრივი იყო, მაგრამ მეორე დღეს უკვე ჩამოგვისწრო თბილისმა და მედიკამენტების დაგვემატა და ძალიან მარტივად მოხერხდა ამ ყველაფრის ლოჯისტიკის დაალაგება. მეორე დღეს უკვე ჩაერთვნენ თბილისიდან ოფროუდ ჯგუფები, ჩვენი სამეგობროც ჩამოვიდა და უკვე გაცილებით უფრო დიდი რუკა შეიქმნა. რუკა ამოვბეჭდეთ, ეხლა ეს რუკა მე აქ მაქვს, ეს არის ძალიან ისტორიული რუკაა. ეს ცოცხალი პროცესი ყოველ დღე მიმდინარეობდა ამ რუკის გარშემო და ამ რუკამ ჩვენ დაგვანახა ის მასშტაბი და რეალურად ამ მასშტაბზე მინდა ვისაუბრო, რა მასშტაბებზეა საუბარი და ამ მასშტაბს რამდენი ადამიანი დაჭირდა. 5 დღის განმავლობაში იყო ცხელი 5 დღე და რეალურად მაგიტო გადავწყვიტეთ დღეს ლექსიის ჩატარება, რომ გითხრათ რა შეუძლია სამოქალაქო საზოგადოებას. მეორე დღეს უკვე ყველამ თავის საქმე იცოდა, არც ერთი წუთი არ გვიძინია, არც ერთს, რა თქმა უნდა. რეისები ყოველ წუთიერად მიდიოდა, ისეთი ადამიანები, რომლებიც პირველივე დღიდან ჩვენთან იყვნენ, მეორე მესამე დღეს ვნახეთ, იმიტომ რომ ვერ დავემთხვიეთ ერთმანეთს. ყველაზე მთავარი რაც იყო, ყველა ადამიანი, რომელიც შემოდიოდა შტაბში, ყველა ესე ჩუმად თავისთვის ელოდებოდა რა საქმეს მიიღებდა. არ ქონდა მნიშვნელობა ვინაც გააკეთებდა, ოფისს დაალაგებდა, საჭმელზე იყო წასასვლელი, გადმოსალაგებელი, რა ვიცი, სოფელში ფეხით წასასვლელი თუ მანქანა ამოსაყვანი, არავის არაფერზე პრეტენზია არ ქონდა, ესე ჩუმად შვიდად გაწონასწორებულად აი ამ ადამიანებმა შეძლეს ძალიან დიდი მობილიზებისა და ორგანიზების გაკეთება. ეხლა რაც მინდა დეტალებზე გადავიდე, გადადის ეხლა რა დაგხვდა და რა გხვდებოდა. ხო ესე გვიტოვებდა მოსახლეობა მადლიერების ნიშნად გულებს ალას ვიყავით მისულები, უკანა გზაზე რომ მოვდიოდით, აი ესეთი რაღაცები ხდებოდა, რამაც რა ვიცი, ჩემთვის დაუვიწყარი სკвали დატოვა. რა სტიკის ზონაში რა დაგხვდა? ანუ ეს არის ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი, 533 კვადრატული კილომეტრი, 57 სოფელი იყო ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში, მაგრამ 46-ში იყო ყველაზე კრიტიკული ზომები, რაც დაგჭირდა მიღება. 46-ვე სოფელში, ნუ რამოდენიმეჯერ ვიყავით, რამოდენიმე შეიძლება 10 ჯერაც კი შეიძლება მოგვიწია წასვლა. ანუ ამ ფოტოზე ბევრი არაფერი არ ჩანს, განსაკუთრებით უბრალოდ ერთი რაღაცა არის მთავარი, რომ ეს ყველაფერი ერთ დღეში დაორგანიზდა, დამობილიზდა და რაღაცა უცბად ორგანიზაციად წარმომედგინა, რომ აი ჩვენ რაღაცა ორგანიზაციას წარმოვადგენთ, დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობთ, და ზოგიერთთან პირველად შედგა კომუნიკაცია. უცბად ისეთი ოჯახის წევრები გავხდით ერთმანეთის, რომ ნუ რაც ყველაფერზე ვიყავით წამსვლელი. ეხლა რაც ნიშნავს ყველაფერზე წასვლა. ნუ გზაში კიდე გააზრებული მქონდა, ნუ არაერთ ესეთ ოპერაციაში მაქვს მიღებული. გზაში გააზრებული მქონდა, მაგრამ არა ამ მასშტაბის, რომ აი ამ მასშტაბზე ვერ ვიფიქრებდი, რომ ესეთი მასშტაბი და ამხელა სტიქია იქნებოდა. ხო, გადადი, თან ნელ-ნელა ეს იმაზე გადავიდეთ, სლაიდ-შოუზე, მონაცემზე. არა. ვიდეოებიც იყოს, პრობლემა არა. ხო, აი მინდა. ანუ წინა. ანუ სამი მნიშვნელოვანი რამეა გასათვალისწინებელი, როდესაც აი ესეთ სამოხალისეო ორგანიზაციად ვიკრიბებით რაღაცა სტიქიური უბედურების ან რაღაცა ნებისმიერი საგანგებო მდგომარეობის დროს. პირველი არის ეს შინაგანი და ემოციური მზაობა. ეხლა რას ნიშნავს შინაგანი და ემოციური მზაობა?
ადამიანი რომელიც გაიაზრებს რომ უკვე 2 მეტრა თოვლი კრიტიკული ზღვარია, იქ გააზრებული გაქვს რომ საკუთარი თავის რისკის ფასიც აღარაფერი აღარ არის, იქ მიდიხარ ადამიანების გადასარჩენად და უნდა გაიაზრო ყველაფერი. თუ შინაგანი სიმტკიცე და მზაობა არ გაქვს, არ უნდა გააკეთო ეს. ეს პირიქით აზიანებს სამოხალისეო სისტემას. ანუ თავარი ამოცანა რა არის, რომ იქ არ უნდა დაიწუწუნო. ეს მტკივა ან ცუდად გავხდიან რაღაცა, იმიტომ რომ აქვს მენია რა, არც ერთი ადამიანისგან, მოხალისისგან აქვს მენია უბრალოდ ეგეთი რაღაცა. ანუ გავიაზრეთ, რომ ჩვენ რაც არ უნდა იყოს, ღამის 3 საათზე გვივლია ფეხით და წავსულობთ 8 კილომეტრი მთაში პირდაპირ მნიშვნელობით უკუნით სიბნელეში, სადაც ჩუქიც აღარ არის. ანუ იქ გააზრებული გაქვს, რომ შენ შეიძლება საშველი გახდე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შინაგანი ემოციური მზაობა. ემოციური მზაობასთან ერთად ფიზიკური მზადყოფნა არის აუცილებელი. ნუ პირველ რიგში ამას ამოწმებს ადამიანი, ხო? აბა ნუ ჯამთელი თუ ხარ, კი, მოდი, შენ აქ გამოდგები. ეს ემოციური და ფიზიკური მზაობა აღმოაჩნდა ყველა ადამიანს, ვინც იქ ჩამოვიდა. ყველას აი უკლებლი 20 წლის ბავშვიდან დაწყებული, დამთავრებული, რა ვიცი, ზრდასრული ადამიანებით, გაოცებული დავჭი აი ამ ადამიანების თავგანწირულობით რა. ანუ რისკი რა თქმა უნდა შეფასებული გვაქვს, მაგრამ იმდენად რაღაცნაირი ოჯახური ურთიერთობა იყო და თან შინაგანი რწმენა, რომ ჩვენს გარდა ამ ადამიანებს ნუ ვერავინ ვერ დაეხმარება, რომც ქონოდა საშუალება, მე არ მინდა ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებზე ვისაუბრო, განსაკუთრებით ეხა, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ნათლად გამოჩნდა რა დონეზეა სახელმწიფო მომზადებული და თუნდაც რა დონეზეა სამოქალაქო საზოგადოება მზად. აი ძალიან დიდი განსხვავებაა, ჩვენ გაცილებით უფრო წინ ვართ, თუნდაც მობილიზების საკითხით, თუნდაც კრეატივის საკითხით, თუნდაც მას კრიზისული მენეჯერების დონეზეც გაცილებით უფრო მობილიზებულები აღმოჩნდით და უფრო მეტად ეფექტურები აღმოჩნდით ხალხისთვის. ნუ ამის გააზრება კიდე მეორეა, რომ არავინ არ ეხმარება, გასაგებია და შენ უნდა დაეხმარო. აქ კიდე ძალიან გასათვალისწინებელი იყო, ნუ მთაში გურიაში ვართ, თავისთავად გოგოები ცალკე, ბიჭები ცალკე, ზოგან ძალიან შორია დისტანცია მანქანიდან წასასვლელი და ნუ იქ საფრთხე ძალიან ბევრია, მაგალითად, რა ვიცი, ნადირი რომელიც ჩამოსულია მთიდან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეგ პრობლემას გადავჭერით ძალიან მალე. ლეგიონის ბიჭებს კიდე ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მაგარი ბიჭები რა, როგორ გითხრათ. სულით ხორცამდე მებრძოლები და უკან რო არაფერზე არ იხევდნენ, იმ ადამიანებმა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ლეგალური იარაღი, რომლითაც გადაადგილდებოდნენ, მათ აიღეს თავის თავზე, ანუ ამ ისეთ ზონებში, სადაც ხევში შეიძლება ყოფილიყო ჩამოსული ნადირი, ის რეგიონები და ის ზონები აიღეს ამ ბიჭებმა. მოკლედ ძალიან მაგარი ბიჭები და მოკითხვა ჩვენგან კიდე ერთხელ. ამ ბიჭებთან ერთად კიდე იყვნენ რამოდენიმე ჯგუფი, რომლის ხსენება ძალიან იმიტომ რომ თვითონ გთხოვეს, რომლებმაც აი ლოჯისტიკური საკითხები დაგვილაგეს ძალიან მაგრად. გითხეს სად არის ყველაზე რთული მომენტები, სადაც არ უნდა წავიდეთ, ისე თუ თქვათ ტექნიკას არ გამოვიყენეთ ან სპეციალურ აღჭურვილობას, იმ ბიჭებმა ძალიან მაგარი საქმე გააკეთეს. ანუ რისი თქმა მინდა რომ ამ შინაგანი და ემოციური მზაობა შტაბში ყველას ერთნაირად გადაედო. ანუ ერთი ადამიანის ემოციაც კი ყველა საერთო ემოცია ხდებოდა, ერთმა ადამიანმაც კი თუ რაღაცა მოიკოჭლა, იმას შველოდით პირველ რიგში და ერთიანობის სისტემა აეწყო რაღაცა ძალიან წუთებში პირდაპირ შემიძლია ვთქვა რა. მოკლედ მოხალისე მაშველი თუ გახდებით, ეს პირველი აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, შიგნიდან უნდა იყოს გზად, შინაგანად, სულიერად მტკიცე უნდა იყოს და ემოციური მზაობა და ფიზიკური მზაობა თუ გაქვთ, შეგიძლიათ ჩაეწეროთ ჩვენს რიგებში. მეორე, სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილების მიღება. დრო ძალიან ცოტაა. ანუ გააზრებული გქონდა, რომ დრო არა გვაქვს საერთოდ და ამისათვის საჭიროა სწრაფი გადაწყვეტილებების მიღება და რას ნიშნავს ეს? როდესაც შტაბი ეწყობა, ყველას აქვს რაღაცა რაღაცის გაკეთების სურვილი, მაგრამ პირველი და მთავარი ამოცანა რაც გადავჭერით გუნდთან ერთად, თქვით ხალხო ვიზა შეგიძლიათ, ოღონდ თუ არ შეგიძლიათ ეს უნდა თქვათ. შემიძლია მაგალითად კარტოფილის თლა, კი ბატონო, გვაქვს საქმე, შემიძლია ოფროუდ მანქანის ტარება, კი ბატონო, ოღონდ უნდა დარწმუნდეთ იმაში, რომ ამ ადამიანს შეუძლია. დარწმუნება კიდე ძალიან მარტივია რა, 2-3 შეკითხვაში
პროფესიულ შეკითხვაში ეს ადამიანები მოყვებიან და შენ უკვე ხვდები რომ კი ამაზე შეიძლება რაღაც საქმის მინდობა. აი მაგალითად ფარმაცევტი გოგო მოვიდა უცბად, რომელმაც წამლების საკითხი დაგვიბადა ძალიან მარტივად. ანუ შემოვიდა თუ რამე წამლები ქონდა, აი რამე საგანგაშო თუ იყო, იმ გოგოსთან მიდიოდა ეს გადამისამართებოდა და იმ გოგო უკვე პაციენტების დონეზე ჩადიოდა, სანამ ჩვენ გზაში ვიყავით, ან მივიდოდით ან მოვიდოდით, უკვე დახვედრებული გქონდა, ვის რა წამალი უნდა, თუ ესეთი სიმპტომები აქვს, როგორ უნდა მოექცეთ, თქვენ როგორ შეიძლება რომ უმკურნალოთ მაგალითად ადგილზე და ასე შემდეგ. ანუ ერთი ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან სერიოზული შედეგი დაიდო აი ამ სწორი მენეჯმენტით, იმიტომ რომ იყო რამოდენიმე შემთხვევა, სადაც ექიმის გარეშე ფიზიკურად ვერაფერს ვერ ვიზავდით, ექიმი ცოტა გვიან ჩამოვიდა, მაგრამ აი სამედიცინო კუთხით განათლება, ელემენტარული განათლებაც იქვე მივიღეთ. ანუ გრისკვა მინდა რომ ყველა ადამიანი, რომელიც იქ მოდის, რა თქმა უნდა გულით და სულით, მაგრამ ყველას ვერ გააკეთებინებ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფად მიიღო გადაწყვეტილება, შეისწავლო ის ადამიანი ძალიან მოკლე დროში, რომ კი ეს ადამიანი აი ამას გაკაჩავს და ჩააბარო. თუ კიდევ ვინმე მსგავსი, ვისაც შეუძლია ამ საქმის კეთება, ის არ ეუნება მეორეს, რომ აი შენ ესე კი არ გააკეთო, ესე გააკეთე. იქ რჩევა იყო და ერთმანეთის გვერდში დგომა და ამ რჩევებმა და გვერდში დგომამ მოგცა ის, რომ რამოდენიმე პროფესიონალი ადამიანი, რომელიც აი კამათისა და ზედმეტი იმის გარეშე, რა ჯობია გავაკეთოთ, ეს ჯობია, კი, გავაკეთოთ, დავწყეთ. აი ეგ იყო. ანუ აი ამ მენეჯმენტს ადამიანებში განაწილების საქმესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილება, ეხლა ეფექტური რას ნიშნავს? რომ თუ რამეს მოქმედებთ, უნდა იყოს ეს ეფექტური. რას ნიშნავს ეფექტურობა აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში? მე შეიძლება წასვლა მინდოდეს, შეიძლება მანქანაც მყავდეს, ტარებაც ვიცოდე, მაგრამ ისეთი მანძილია, რომ იმ ადამიანთან მისვლას აზრი აღარ აქვს. ან მაგალითად არის რაღაცა ზონაში განსაკუთრებული მოვლენა და იქ ერთი მანქანის გარდა ვერ მიდის ან 5 მოხალისის მეტი არ ყავს და იქ უნდა დავიწყოთ მე გადახარისხება, რა როგორ უნდა წამოვიდეს, რა არის მერე და ასე შემდეგ. ანუ სწრაფი გადაწყვეტილებების მიღება იქვე ადამიანურ პროცესებში ხდება და ეს მომეწონა ყველაზე მაგრად აი ამ პროცესში ამ ადამიანებმა, რომლებიც იქ, რავი, 7 დღის განმავლობაში 24 საათი ერთად ვიყავით, არც ერთი შეკამათება არ გვინახავს, არც ერთი, რა ვიცი, აი ზედმეტი გადახრილი სიტყვას არ გვინახავს, როგორ მოვფერებოდით ერთმანეთს, როგორ გაგვემხნევებინა ერთმანეთი, აი ამაზე იყო ორიენტირებული ყველა, უკვლევი ყველა. და უსაფრთხოების წესები, მესამე ოქროს წესი. უსაფრთხოების წესები არის ერთი წაკითხვით ძალიან მარტივია. რომ უნდა გესვას თბილად, უნდა გქონდეს ბახილები, უნდა იცოდე როგორ გადაადგილდე თოვლზე, 2 მეტრიანში, 9 მეტრიანში, სად არის მეწყერსაშიში ზონა, ასე შემდეგ. უსაფრთხოების ზომების უზრუნველყოფა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველა გასვლის წინ ერთი ადამიანი ყავდა, რომელიც აი ამ ყველაფერს აქცევდა ყურადღებას, რომ ესენი სად არის, ისინი სად არის, ეს არ დაგავიწყდეს, ამ დროს აი ესეთი პრობლემა და მოემზადე, თუ რამეა და გვირეკავდა მანძილი ვიცოდეთ სად არის, call center-ში შემოვიდეს ინფორმაცია, რომ მასშტაბები არ გავიდნენ და არ მივიდნენ, ან მივიდნენ, ეს უსაფრთხოების საკითხები მარტივად და ძალიან მოკლე პატარ-პატარა თეზისებად უნდა ჩამოყალიბდეს, ესაც მოვახერხეთ და გავაკეთეთ. ყველა ადამიანი ვინც გადიოდა, იცოდა რა საფრთხეებოდა, ჩვენს რისკებს ვაფასებდით და ისე უშვებდით მოხალისეებს. ანუ უსაფრთხოების წესების ფიზიკურად, გარდა ფიზიკურად დაცვისა, ასევე ჩვენ გუნდურად ურთხილდებოდით ერთმანეთს. ეხლა რას გულისხმობ ამაში? თავისთავად კარგად იცით, სად ცხოვრობთ რა სახელმწიფოში და პირველივე დღიდან მოვიდნენ ჩვენი სტრუქტურის მეგობრები. ანუ შიგნით მოვიდნენ. ადამიანები, რომლებსაც ეთყობათ, ხო, პირდაპირ აი პროვოკაციაზე მოდიან, რაღაცა უნდა გააბნონ, რაღაცა უნდა გაგეკეთებინონ, ნერვები უნდა მოგიშალონ, რაღაცა ისეთი ფრაზა უნდა თქვან, რომელიც გაგაღიზიანებს, იმიტომ რომ შენ აქ სხვა რამისთვის ხარ ჩამოსული და იმ წუთშივე აი ნორმალური საზოგადოება, ნორმალური არა, საუკეთესო საზოგადოება ვინც ვიყავით, პირდაპირვე გაიმიჯნა ჩვენ შორის, ანუ კომუნიკაციაში აღარავინ არ შედიოდა და მისი პროვოკაციები უბრალოდ გაქრა. აი აღარავინ აღარ ვაქცევდით ყურადღებას, აღარც მისი ჯიპი გვჭირდებოდა, აღარც მისი დახმარება, იმიტომ რომ ვიცოდით რატო იყო ჩამოსული. ის ადამიანები, პროვოკატორები იყვნენ აი ამ ბავშვების გასაშავებლად, რომ ხელმძღვანელებმა თქვეს, რომ ისინი არ გვჭირდება და თან ნაცებს გვიძახიან ისედაც მთელ ქვეყანას
და აი ნაცები შეიკრიბენ და აი რაღაცეები არ ხდება კარგად. თავისთავად ესაც ხო ნუ ადამიანები ვართ ვამჩნევთ პირდაპირ და პირდაპირ 5-6 ადამიანმა ერთ წუთში მოვილაპარაკეთ რაღაცა კომბინაცია და ეგრევე გაიშიფრნენ. ანუ უსაფრთხოების წესებში გულისხმობ სამოქალაქო საზოგადოების აზრის სწორად ფორმირებას. ესეთ დროს აი მე მაგალითად ძალიან ბევრს ვფიქრობდი იმაზე, რომ აი რო გაგვაშავონ აი ამ ბავშვებს როგორ ჩავხედო თვალებში, აი ეს ბავშვები ხო ზუსტად ვიცი რომ გული და სულით აკეთებდნენ ამას და ყველა ადამიანი საერთოდ გული და სული ჩადეს იქ. თავიდან ბოლომდე ჩაერთნენ და კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ არც ერთი ნაბიჯით უკან არ დაუხევია, არც ერთ საფრთხეზე. არანაირ საფრთხეზე. ანუ საფრთხე ძალიან ბევრი იყო, მაგრამ არ გაჩერებულა. ნუ ეს ადამიანები არ გაჩერებულან, რა. პირდაპირ მნიშვნელობით. ხო, ეს საფრთხეზე კიდე ერთი რაღაცაა ძალიან მნიშვნელოვანი, სახელმწიფო სტრუქტურებთან მუშაობა. მიუხედავად იმისა, რომ აქეთ არავინ არ გვეხმიანებოდა და ხელსაც არ გვიშლიდნენ თავისთავად, ეხლა მაღალ დონეზე ვინ ასაუბრობს ტელევიზორში ერთია, მაგრამ იქაც ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ხო? ადგილობრივი მოსახლეები, ზოგი სტრუქტურაში მუშაობს, ზოგი სამხედროა, ზოგი სახელმწიფო სტრუქტურაში მუშაობს და ის ადამიანები ცოტა დამოწხვებულად, მაგრამ გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ გვერდში ვართ, ოღონდ თქვენ რაღაცა გააკეთეთ და რა ვიცი, ყველაფერს ვიზავთ და აგერ რაც საჭიროა და ოღონდ ისე რომ არ გადაგვიღოთ, სულაც არ გამოგვაჩინოთ. ეს საზოგადოებაც არსებობს და ესეთები ძალიან ბევრი იყვნენ და არ მინდა ეხლა მაგათ ამ თემაზე ძალიან ბევრი ვისაუბრო, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოების აი ამ ნაწილს, რომელიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად მიდის ნუ არ ვიცი, სიკვდილზე, ძალიან მძაფრი რო არ ვიყო, ამაზე მეტი სიმძაფრე აღარ გინდათ, მაგრამ მართლა ეგრე იყო რა, იქ ყოველწუთიერი საფრთხე იყო და მოდიხარ და შენ როგორც სახელმწიფო თუ ვინც არ უნდა იყო, გინდა რომ რაღაცა გააშავო და რაღაცნაირად ავნო, სულის შემძველია ჩემთვის. ნუ აი ამაზე დაბალი დონის გამომხატველება არ მგონია რამე რო იყოს რა. ამიტომ უსაფრთხოების წესების გათვალისწინებაც, როდესაც სამოქალაქო საზოგადოება იკრიბება და ესეთ მნიშვნელოვან რაღაცას აკეთებს, სამაშველო ოპერაციას ატარებს, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების განწყობა, ხო? რომ ერთხელ დაწყებულმა რაღაცა მოძრაობამ, ამ სამოქალაქო აქტივისტის მოძრაობამ სადღაცას არ გაჭედოს. სადღაცას არ გაჭედდეს და ვიღაცა მართლაც რომ აი ხო ხედავთ თქვენ სკამორშედები დადგა ესეთი ცუდი და აი აქ ასაკეთებს და აი მაგალითად არაპროფესიონალიზმის გამო აი ეს ინციდენტი მოხდა. არაფერს გავსარბოთ და რასაც ძალიან საამარო. ძალიან ხალხო ყველაფერს ემოციურად ეს გადმოცემ შეუძლებელია ხა ერთი კვირის 25 წუთში ჩატევა, მაგრამ ახლა ძირითადად რას ქონა საქმე ამის კომბინა და ბოლოს აი გარი. პირველივე დღეს მოვიძიეთ ინფორმაცია და გქონდა გქონდა რუკა ერთ-ერთი ადამიანს ქონდა გაკეთებული, სად იყო ცხელი წერტილები და ლოკაციები ქონდა დატანილი, სად იყო დამეწყილი ზონები და ნუ მეწყე საშიში ზონები. აღმოჩნდა რომ მთელი რუკა, რომელზეც ჩვენ მუშაობდით, მთელი რუკა ესეთი მეწყე საშიში ზონებია და ნუ იქვე რაც მოხდა, ძალიან არ გაგვიბუქებია სიმართლე გითხრათ, მაგრამ ჩვენი ერთ-ერთი ჯგუფი მოყვა, თითქმის მოყვა ამ მეწყერში, რომელიც მცირე ზომის მეწყერად ითვლება, მაგრამ კატასტროფული მდგომარეობაა. რატომ მინდა რომ ეს სლაიდი იყოს ყველაზე დიდხანს, იმიტომ რომ სამოხალისეო საქმე არ დამთავრებულა, მეგობრებო. ჩვენ იქ ყოფნის პერიოდში მივხვდით რა მასშტაბის სტიქიური უბედურებასთან შეიძლება პირისპირ აღმოჩნდეთ, თუ ჩვენ აქ რამე პრევენციული ზომები არ გავაკეთეთ დღესვე. აი პირდაპირ მნიშვნელობით დღესვე. ჩვენ უკვე მზად ვართ მოხალისეებს იქვე შტაბში ვისაუბროთ ამ თემაზე და მზადყოფნა რა თქმა უნდა ყველასგან არის. სამოქალაქო საზოგადოება გაზრდილია ხალხო, დამიჯერეთ რუსთაველზეც და მთელ საქართველოში. სამოქალაქო საზოგადოებას შეუძლია აი ეს ერთ კვირაში, რაც ჩვენ დავდეთ და წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ რომ შევძლოთ გრძელვადიან პროცესში
თუნდაც იგივე 100 კაციანი გუნდის აი ამ რესურსით მობილიზება რამდენიც გაკეთება შეგვიძლია და რამხელა პრევენცია შეგვიძლია ჩავატაროთ. ანუ ეს ზონა განსაკუთრებით გურიის მაღალმთიანი ზონა არის დღეიდან ყოველ წუთას საშიში. დღეიდან აი ამ წუთიდან მეც ახლა გული მისწდება რომ მოვდიოდი დღეს გზაში 4 სახლი ჩამოინგრა, სახლის სახურავი და რამის მივდივდი მე ჩემი მეგობრები. იმიტომ რომ ნუ ყოველ დღე რაღაცები ხდება რა, ყოველ დღე. გარდა იმისა რომ ეს სტიქიური უბედურება მოხდა და მართლა ძალიან დიდი თოვლი მოვიდა. გარდა იმისა მანამდეც არ იყო ეს ხალხი სახალხო მდგომარეობაში და ძალიან უჭირს ამ ხალხს. რემონტზე ზედმეტია საუბარი. ძველი ისტორიული მამაპაპისეული სახლები აქვს შემორჩენილი, სადაც ძველი გაყვანილობა, ძველი სახურავი, ძველი რა ყველაფერი ძველი, ანუ ძალიან უჭირს ხალხს რა. ძალიან უჭირს ხალხს, აი ამაზე მეც ვერ ვიტყვი ვერაფერს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რუსთაველის გამზირის თითოეულ მონაწილემდე მივიტანოთ ეს პრობლემა. არა მარტო ეს პრობლემა, ზოგადად საქართველოში არსებული ისეთი პრობლემატიკები, რომელიც შესაძლებელია პრევენციული მუშაობის შემთხვევაში გამოსწორდეს, შეუძლია მარტო სამოქალაქო საზოგადოებას რა. მე ღრმად სამის პირველი რომ გაცილებით ეფექტურები ვართ, გაცილებით მობილიზებულები ვართ, ჩვენში არ არსებობს ბიუროკრატია, ყავს ნანუკა, რომელიც რა ვიცი, ნებისმიერ სახსრებზე გადის, ყვანან არაჩვეულებრივი ახალგაზრდები, ხალხო, ადამიანებო, აი ეს ბავშვები მაგალითად, კიდევ ერთი შევამჩნიე გიო. შეიძლება სახელები ბოდიში მერეა, მაგრამ თავარია რომ სახე არასდროს არ დამავიწყდება რა. აი ეს ბავშვები არიან საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების, ქართული სამოქალაქო საზოგადოების სახე. მართლა 18 და 20 წლის ბავშვები არიან რა. გაუგალავად და გაუჩერებლად უნდა მოვეთეროთ ამ ბავშვებს ჩამოყალიბებული ზრდილობიანები, განათლებულები, საქმეს რო ადვილად ითისებენ და ძალიან მარტივად რო ადაპტირებულები არიან ნებისმიერ გარემოში, დაუღალავები, აი ერთად გვეძინა, აქ რა გინდა წადი შენ რეისში და აი ეგრე გავატარეთ 24 საათი 7 დღე და მოკლედ ძალიან მაგარი ბავშვები რა. აი ამ ბავშვებს გულის შესტკივათ, იმიტომ რომ თითქმის ყველა ოჯახში ყველა ჩაეხუტა და სახეები ახსოვთ და ისევე როგორც მე რა, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი შევხვდი და ყველა სახე მახსოვს თითქმის ვინც პირილი შემოგვეგება რომ რა კარგები ხართ შვილო და როგორ გადავჭით ჩვენ, ანუ შეიძლება ვერც გადავარჩინეთ, მაგრამ იმედი ხო გავარჩინეთ, აი რაღაცის. იმის იმედი რომ მარტო არა ვარ. ფატალური შედეგებიც იყო 4 ადამიანია გარდაცვლილი. ნუ ზოგი იძახის რომ თავისით და ზოგის რომ მოუწია, ნუ ხა ეგ არ მესმის, რამდენად უნდა სერიოზულად ან საერთოდ უნდა მივიღოთ თუ არა სმენაში, ნუ ჩემთვის წარმოუდგენელია აი რამე ნებისმიერი განცხადების გაკეთება მაგ დროს. როცა არაფერს არ აკეთებ და რაღაცა შავ კოსტუმით ზიხარ კაბინეტში და ამას ამბობ, ნუ რაღაცა არასწორი მგონია. სამოქალაქო საზოგადოება იზრდება, მეგობრებო, და ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ 100-მა კაცმა რა შედეგიც დავდეთ ამ 5 დღეში. ჩვენ მობილიზებული, კარგად ორგანიზებული ჯგუფები თვეში ერთხელაც რო ერთი დღე ეგეთი სამუშაო ჩავატაროთ, ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს გადავარჩენთ. მეგობრებო, ჩემი თვალით რო არ მენახა ეს ყველაფერი, არ ვიტყოდი რა ესეთ განცხადებებზე ხმამაღლა არ ვისაუბრებდი. ზუსტად ვიცი რომ ყველა სახლის შეკეთება შეგვიძლია, რომელიც დაზიანდა, ზუსტად ვიცი რომ ყველა გზის გაყვალა შეგვიძლია, ზუსტად ვიცი რომ ყველანაირი მეწული საშიში ზონების მონიშნა შეგვიძლია აი ამ ბავშვების გადატრენინგება და დავიწყებთ მაგას ძალიან მალე, აი აქვე რომ მოგვიწევს გადატრენინგება, აი ამ ბავშვებს გადავატრენინგებთ და ერთ პროფესიონალს მაინც მივუსვავთ გვერდში, რომელიც იტყვის რომ ეგ არ გააკეთო შვილო, ეს გააკეთე და თან ისწავლიან, თან გადაამზადებენ, თან ამ არაჩვეულებრივ ხალხს მიეხმარებიან. დღევანდელი ლექციის მორალი რაც არის, შტაბ-ერთილებები და გურიას კიდევ ერთხელ მოკითხვა ჩვენგან, აი ჩვენგან, აი ამ მაისურებიანისგან. ეს რუკა ეს სანჩი და სამზარეულოსი და მე როდესღაც ავხსნით ამას. ჩვენ კიდე ახლოს. მოდი. აი არა უშავს. ხო, მოკლედ ჩვენ ვაგზელებთ სამოხალისეო საქმეს, მეგობრებო.
ჩვენ დღეიდან ხვალიდან დავიწყებთ ამ საქმეს, გვინდა რომ პროფესიონალებს ვთხოვოთ, მეც სამეგობრო მყავს, ძალიან ბევრმა უკვე თვითონ გამოთქვა სურვილი, რომ გაკეთდეს ჯგუფები, რომლებიც გავლენ არა მარტო გურიაში, ნებისმიერ სტიქიის ზონაში, სადაც საშიშია, გავლენ და როგორც სამოქალაქო საზოგადოების ყველაზე აქტიური მაშველი, მოხალისე მაშველები, ისე დავეხმარებით ყველას აბსოლუტურად. ამის რესურსი გვაქვს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან ცოტა ადამიანმა პატარა და სწორი მენეჯმენტის საშუალებით შევძელით რაღაცა მე მგონია რომ დიდი საქმე. შესაბამისად რწმენა კიდევ უფრო გამიმყარდა, რომ ჩვენ თუ დღესვე დავიწყებთ ამაზე ფიქრს, როგორ ვუშველოთ არა მარტო გურიას, ყველას მთელ საქართველოს, ვიცით როგორ უნდა უშველოთ. ერთად დგომით და აი ესეთი ადამიანებით. ჩვენ მზად ვართ, გეგმაც გვაქვს, დიდი იმედი მაქვს, რომ ფინანსების გამოჩნდება და დიდი იმედი მაქვს, რომ არავინ ხელს არ შეგვიშლის ამაში. დღევანდელი ლექცია დასრულებულია, თუ ვინმეს აზრი გაქვთ გამოსათქმელი, დიდი სიამოვნებით თქვენც ითქვით რაღაცას აუცილებლად. არა? ახსოვ. კაი. ამათ თქმელს მეგეთქვით, ამ კაცად დიდი მადლობა უნდა გადავხადოთ პირველ რიგში რა. მადლობა თქვენ. ძალიან მაგრები ხართ, ხალხო, აი. მაგრები ხართ. ძალა ერთობაშია, რა თქმა უნდა. შეკითხვები თუ გაქვთ, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. შეკითხვა არა, ხარდაჭერა. მომძანდით. ხო, უი თქვენ. სუქინეს ხადა ვერ გიცავთ, მოდის. დაღამწირებდა? დასუ. ყველა. დავახაცენ. დაუჩებ შემაპირთ ესე. ხო. საღამო მშვიდობისა ოზურგეთის შტაბიდან, ასე ვთქვათ. ხო, პირველად ჩავედით ლანჩხუთში. ვერ გიპოვეთ, დანიელი ვიპოვე ამ შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ ეგრევე ვიწყებდით Facebook-ში ძებნას ვინ იყო ადგილზე, ვინ დაგხვდებოდა და მოკლედ თუ ვინმეს რამის ჩატანა ჭირდებოდა თბილისიდან, ამ შემთხვევაში პირველი ლანჩხუთში ვინც იპოვე დანიელი იყო და ყველას თითოეულ თქვენთაგან ძალიან დიდი მადლობა იმ გაწეული საქმისთვის და იმ სტატისტიკისთვის, რომელიც აი აქ დადეთ. მაგრამ მე მგონი უნდა გადავიდეთ ძალიან ისეთ სერიოზულ საკითხზე, სამოქალაქო თავდაცვაზე. ეს მდგომარეობა მივიღეთ, იმიტომ და მეც მარტო იმიტომ მომიწია გურიაში ჩასვლა, იმიტომ რომ ნოემბრის ბოლოს გავიგე რომ სახელმწიფო ჩამოიშალა თავიდან ბოლომდე. ანუ აქამდე მე სამაშველო სამუშაოებში მონაწილეობა არ მიმიღია. განა იმიტომ რომ აქამდე არ მქონდა არც ძალა, არც სურვილი, არც ნებისყოფა, ან ვთქვათ რა ვიცი, ანუ შესაძლებლობები. უბრალოდ ნოემბრის მერე ეს ყველაფერი გახდა ჩემი გასაკეთებელი. ეს უნდა ძალიან კარგად გავიაზროთ თითოეულმა ჩვენთაგანმა. ოღონდ ძალიან კარგია 18 წლიდან ამაში რო ხარ მონაწილეობას იღებს, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი რისკი. ამიტომ მე ვთვლი რომ ყველაზე მნიშვნელოვანია მოვიკრიბოთ ყველა ის ადამიანი კომპეტენტური, რომელიც სამოქალაქო თავდაცვაში და ასე ვთქვათ ევაკუაციაში არის ძალიან კარგად გამოცდილი. ყველა სტიქიური უბედურების შემთხვევაში, იმიტომ სტიქიები არსებობს მრავალფეროვანი. მათ შორის დითოლობაც არის ერთ-ერთი სტიქია, მაგრამ ამ დითოლობას რომელიც ეხლა იქ მძვინვარებს და ძალიან ცუდი შედეგების მომტანია, მათ შორის ეხლა დღეს ოზურგეთს ველაპარაკებოდი, დღის განმავლობაში 67 სანტიმეტრით იკლებს თოვლი. იმდენად ინტენსიური დნობა მიდის, ამ კვირის ბოლოს 15 გრადუსამდე იწევს ტემპერატურა, ხვალ შეიძლება 20 სანტიმეტრი დარჩეს ის თოვლი, რომელიც დღეს იდო დაახლოებით მეტრამდე. ეს იმას ნიშნავს, რომ წყლის უზარმაზარი მასები ჩადის ნიადაგში, ძალიან ამძიმებს და ძალიან ბევრი არის ოზურგეთში განსაკუთრებით მეწყერ საშიშის ზონები, რომელმაც ძალიან ბევრი სიცოცხლე წაიღო თუნდაც სექტემბერში და გასული წლის გაზაფხულზე, მათ შორის ბავშვების. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია არა მარტო დაორგანიზება და აქედან წასვლა, არამედ მართლა აქედანვე შეიარაღება იმ მნიშვნელოვანი ინვენტარით და ძალებით, რომელიც იქ ადგილზეა
მოსაბილიზებელი. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია ყველა ჯგუფის, ყველა შტაბის წარმომადგენლის, ყველა ვინც მუშაობდა ადგილზე, ამ ადამიანების შეკრება, გაანალიზება ის, რაც გავიარეთ და იმ მობილიზება უკვე ძალების ახალ სტიქიასთან საბრძოლველად, იმიტომ რომ მე მგონი შოვი მონაგონი იქნება ისეთი გველოდება გურიაში. არ ვზაფრავ არავის, მაგრამ დღეს და გუშინ მქონდა ძალიან ბევრ ადამიანთან ასეთ პირდაპირ კომუნიკაცია. იქ არის სპეციალური ნიშნულები უკვე გაკეთებული ამ თოვლის დნობის ინტენსივობის გასასაზღვრად და გეოლოგებიც წესიდარიგით უნდა ჩაერთონ უკვე ამ ამბავში, იმიტომ რომ მივიღებთ ძალიან ფატალურ და მძიმე შედეგებს და საევაკუაციო ადგილებიც უნდა ვეძებოთ უკვე ადგილზე. მოკლედ, ყველა თითოეულ თქვენთაგანს, ვინც იქ ღამეები ათენეთ, ვინც იქ თითო მოხუცთან მაინც იმედი მიიტანეთ, იმიტომ რომ ვიყავით ოჯახებში, სადაც იყვნენ მარტოხელა ადამიანები, აქ არის საუბარი 97-93 წლის ადამიანებზე, რომლებიც იყვნენ მარტო გამოკეტილები, მთელი, რა ვიცი, 4-5 დღის განმავლობაში და არავითარი იმედი არ ჰქონდათ, რომ ვინმე მიაკითხავდათ. ყველა იმ ადამიანს რომელსაც გაუჩნდა იმედი, რომ აქ ცხოვრობენ ამ ქვეყანაში ადამიანები, რომლებსაც გული შეტკივად უანგაროთ, ყოველგვარი ქულების დაწერის გარეშე იქ ადგილზე მივიდნენ და ადამიანებს დახმარების ხელი გაუწოდონ. ეს ადამიანები არიან ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძვირფასები. ამ ადამიანებს ყველაზე მეტად უნდა გაუფრთხილდეთ და სწორედ ამ ადამიანების იმედი მაქვს, რომ შევიკვრებით, გავერთიანდებით. შევძლებთ უფრო მნიშვნელოვანი საქმეების გაკეთებას, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ სახელმწიფო გვაქვს თავიდან ბოლომდე ასაშენებელი, ნულიდან და ეს უნდა გავიაზროთ, სახელმწიფო აღარა გვაქვს. დავკარგეთ ძალიან ბევრი სპეციალისტი, რომელსაც ესმის საკითხი. ეს ადამიანები უნდა გავაცოცხლოთ, მოვიყვანოთ, დავიმეგობროთ და გადავემზადოთ იმისთვის, რომ სახელმწიფო ნულიდან ავაშენოთ, იმიტომ რომ დემოკრატია სწორედ აქედან შენდება. ინდივიდებისაგან და ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებმაც ეს სახელმწიფო უნდა ნულიდან ავაშენოთ. სამწუხაროდ ჩვენ აქამდე სახელმწიფოში ვერ ვცხოვრობდით. ან არ ვცხოვრობდით, ან სურვილის გარეშე ყოველ შემთხვევაში. ერთი მთავარი კიდე მინდა დავამატო. გურიაში სტატისტიკურად კიდე მინდა დავამატო ის, რომ სოფლები არის, რომელშიც დარჩენილები არიან მხოლოდ და მხოლოდ მოხუცები. ახალგაზრდა აღარ არის. გადათოვლა უწევთ ადამიანებს აქედან ჩასულეს, ან ერთი ან ორი ახალგაზრდა, ან თქვათ ისეთი ადამიანი, რომელსაც ძალების შესაძლებლად არის ძალიან რთული სამუშაო, ძალიან რთულად გასაკეთებელი, მით უმეტეს ავარიულ შენობებზე. ასე რომ გჭირდება მობილიზაცია, გჭირდება ძალები, გჭირდება გადამზადება, თბილისში გჭირდება გადამზადება და თბილისის შემოგარენში, სადაც თოვლი არის, მათ შორის სათოვლით ხილამურების სიარულშიც ძალიან ბევრი არის გადასამზადებელი. ის რომ დაიგეგმოს ვინ მიდის, რა მანქანებით მიდის, რამდენი გადის ამ ჯგუფში, ყველა დეტალი აბსოლუტურად, აი გაღვიძებიდან დაღამებამდე, დაძინებამდე, ბოლო ენერგიამდე, რაც კი თავგადასავალი ბრჭყალებს შეიძლება ჩავსვა ამ თავგადასავალი, მაგრამ მართლა ზოგისთვის თავგადასავალი იყო, იმიტომ რომ პირველად შეეჩეხა ასეთ პრობლემას. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად დეტალებში გასაგეგმი, ყველა ჩვენი როლი გვაქვს მოსარგები და აუცილებლად გავიმარჯვებთ და დავაყენებთ ამ ქვეყანას ფეხზე. და მინიმალური მსხვერპლით იქნება ეს ყველაფერი და თითოეული ადამიანის სიცოცხლეს აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ პირველ რიგში აქედან ჩასულ ადამიანებს დასაბრუნებელი გვაქვს ნდობა, იმიტომ რომ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს სახელმწიფოს ნდობა და უცხო ადამიანების ნდობა აქვს დაკარგული. სულ ერთია იქ ვინ ჩავა, არავის აღარ ენდობიან, იმიტომ რომ გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ 10 წლეულები. ამიტომ ჩვენ უნდა დაუბრუნოთ პირველ რიგში ადამიანებს ჩვენი ნდობა და ჩვენი დახმარების ხელი გაუწოდოთ. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამაში მონაწილეობას იღებთ. უღრმესი მადლობა და წარმატებები. ხო, გოგოებო, ტელეეთერში მარიამს და ქეთის და აგი აქაც ყოფილა. ყველას ძალიან დიდი მადლობა, განსაკუთრებით გოგოებმა. აი გოგოებმა რავი, სასწაულები ჩაიდინეს, რაღაცა საოცარი გოგოები ყავს. აი კიდე ერთი იმედი ჩვენ საჩაგვესახა, როდესაც მაღალმთიან გურიაში ავედით. ეს არის ერთ-ერთი მოსახლის სახლი. ნიკა დარჩია სახლი, რომელიც აი ესე გენიალურად გამოიყურება. მოკლედ ჩვენ არ გავჩერდებით, ჩვენ ერთად ვართ, ერთად სანამ ვიქნებით. ვერაფერი ვერ მოგვერევა, ვერავინ ვერ მოგვერევა და ყველაფერს ისე გავაკეთებთ, როგორც ჩვენს ქვეყანას და აი ამ არაჩვეულებრივ მომავალ თაობას სჭირდება. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.